მოსალოდნელია თუ არა საქართველოში საპარლამენტო კრიზისი ერთმანეთისგან დამოუკიდებლად ამ თემაზე პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი ალაპარაკდნენ. მიხეილ სააკაშვილი ამბობს, რომ მთავრობის დათხოვნის არანაირი გეგმა არ აქვს. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი კი მზად არის პრეზიდენტის სურვილის შემთხვევაში ხვალვე ახალი არჩევნები დანიშნოს. უმცირესობა ივანიშვილის კომენტარ შეუსრულებელი დაპირებების გადაფარვის მცდელობა დაფასებს. პოლიტოლოგები კი პოლიტიკურ კრიზისს კატეგორიულად გამორიცხავენ. Пицина Иванишвили пиробас депс ром президенти сурвели шемтховаши сакартолоши сапарламенто арчевнеби канмеоребит гаимертеба. Национальный мозраоба премьер-министрис განცხადებას საზოგადოების ყურადღების გადატანის მცდელობა დაფასებს. Умравлесоба კი ფიქრობს, რომ არჩევნების შემთხვევაში ოპონენტები პარლამენტს გარეთ დარჩებიან. Ერთი წუთითაც რო დაუშვათ, რომ დღეს რო საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს და გარწმუნდეთ, რომ национальный мозраоба барьерს ვერ გადალახავს. Ეხლა ჩვენ მოსახლეობას აქვს მოლოდინი არა ახალი არჩევნების, არამედ რომ გამარჯვებულმა партиям ქართულმა ოცნებამ შეასრულოს ის წინასაარჩევნო დაპირებები, ყველა დანარჩენი იქნება უბრალოდ მცდელობა, რომ თავარი საკითხიდან გადავიდეთ მეორე ხარისხოვან საკითხზე. პოლიტოლოგები მიიჩნევენ, რომ პრემიერი ხას უსვამს თავისი პოლიტიკური ძალის სიძლიერეს. ამბობენ, რომ განცხადება კიდევ ერთხელ ამტკიცებს კოჰაბიტაციის იდეის ჩავარდნას. Ра курсас დღეს ქართული ოცნება ატარებს. ეს არის სწორედ ხალხის მხარდაჭერით განპირობებული და